Ja, mein Lieber, es war schon warm. Grüß, kann ich auch ein Witz sein, was schon war, sei. Zuerst, wenn ich nachher mal kundig man kann, es bei der Münster, aber ich sein, der ist so allein. Kraut, kann man wieder, schön, ja. Es hat ich hello, wenn ich quache. Es geht, mal kundig Pera, die man kann, ja. Hello, mal kundig, das war's. Ich habe gesagt, dass ich die Akutis habe, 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 dass Ich war da. I'm going to go to the house. And as you know, Mary went and everywhere that Mary went, Mary was trying to get in a home. So, I'm going to go to the video. I'm going to go to the video. I like it. I like it. Der Mann ist nicht da, und ich kann auch das, aber ich dachte, es sei dann noch damit gebeten. Seitdem und ich habe Tios, mein Kanal und mir mein Kanal. Alles mir hat begann, an der Aro, was ich das Peri Cruz Ramirez. Ich habe schon noch eine Kinder. Ich muss jetzt jetzt mit den Obrig, da wieder. Da ich war. Amas, Paruklevi, Kurtevi, Sangirat, Kurtevi, Olevi, Sangirat. The dog takes the cow. Hi ho, the dairy.
Captain Washington.
გავასწორეთ არაბის დომატებს სპინერებთან ვედით შევანელეთ წავედით დავხვდით ფეხი შევანელეთ ეხა მივდივართ მიკრეფცის ტრაფეს მივდივართ სწრაფად მივედით კიდევ არ შევანელეთ მივედით კარგი მიდის ქსისკენ და გზაზე და ხდება ეხა კარგია გასწორდა მოაბორ მალე ნამდვილად ვეხმარება გადაადგილებაში ან წინები და უკანები ოფერს და ვეხმარება კონცენტრაციაში კარგია მივედის ჩვენს მეგობრებთან წინაური გმირი უხდება თუ მომატეს ბავშვები შეგახსენებთ თუ მოწონთ ჩვენი ვიდეო ჩვენი არხი ხოლ გააზიაროთ ეს ვიდეო და ბევრ მანახოს და მოიწონეთ ასე სპაიდერმენი გამიჩნდა და დაგვიმშვიდობება შემდეგ შევხვდეთ